Άγγλος, όπως είναι ο Σιμπίκος, είναι ένας αγγλικός, και Πάμε Σαν τη σαν Печати моничевлар сулисаган пинисе, печати моничевлар сулисаган пинисе. Гаудента Христос мие, наполнине мие, Христе шевимус иес, Аллилуйя. Гаудента Христос мие, наполнине мие, რომელიც უფრმა დააწესა მანამ სანამ ამ ქვეყნიდან წავიდა და მანამ სანამ ადამიანის და უფლის სახე ქონდა. მე მინდა
თქვენ ჩემო მეგობრებო უფალ სხვა მოგცეთ ზალა იმისა რომ ის ნათლი ბირონის მადლი დიდხანს და სიკეთით გეტარებინოს დღეს ნათლობა არ დამთავრებულა დღეს ნათლობი საიდუმლო დამთავრდა ტაძარში მაგრამ თქვენთვის დაიწყო ნათლობის დიდი საიდუმლო შესრულება თქვენ ის სიცოცხლის ბოლომდე გამომდინარე არ ეკიდა რომ თქვენზეა დამოკიდებული ამ ადამიანის წესიერად ეკლესიურად და ქრისტიანულად აღზრდა. ღმერთმა მოგცეთ ამის ძალა, ღმერთმა მოგცეთ ამისი მადლი და ღმერთმა ძალიან ბევრი გაგაქრისტიანებულოთ კიდე. დააღლოცავთ სიკეთე და სიხარული ქონდეთ. რამაც შეხედე რამ ხო თქვი მითხე უჭახი გაიხარე აბა კარგად